მოდით ვნახოთ დღევანდელი დღის მესიჯი სამყაროსგან თქვენთვის, როდესაც ეს ვიდეო შეგხვდათ. პირადი კონსულტაციისთვის მომწერეთ პირადში და ვნახოთ აბა რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის დღეს. მესიჯი კი ასეთია. აი ეს ის. მაგია, შელოცვები, დაცვა, გამოჯანმრთელება. ნუ პირველ რიგში ვფიქრობ, ჩემი კოლეგებისთვის ეს მესიჯი ისედაც ძალიან ცხადი და გასაგები არის. გააკეთეთ დღეს აუცილებლად რაიმე სახის პატარა შელოცვა, პატარა რიტუალი, განსაკუთრებით კარგი იქნება ისეთი რიტუალები და ისეთი პრაქტიკები, რომლებიც ეხება გამოჯანმრთელებას, ხო, შინაგან გამოჯანმრთელებას, ტრავმების გადალახვას, დაცვას, ხო? ხოლო რაც შეეხება არა ჩემს კოლეგ მაყურებლებს, მე თქვენ გეტყოდით იმას, რომ დღეს ძალიან კარგი იქნება თუ ჩაუღრმავდებით თვით ანალიზს, თუ ჩაუღრმავდებით საკუთარ ფსიქოლოგიას, საკუთარ ფსიქოტიპს, დაფიქრდებით რა, საიდან გამომდინარე მოხდა თქვენს რეალობაში. ანუ ასეთ მიზეზ შედეგობრივი ფაქტორების ანალიზს დაიწყებთ.